მერიის სისტემური და ეფექტური საქმიანობის მიზანშეწონილია შრომითი ხელშეკრულებით დასაქმებულ პირთა რაოდენობა გაიზარდოს 2 ერთეულით. ეს არის დივან რეფერენტი 1 ერთეული და IT სპეციალისტი 1 ერთეული. დივან რეფერენტი არ ყავს მე. არა, მე. არა, ყავს IT-ის სპეციალისტის არა და მით უფრო როდესაც გადავდივართ ელექტრო საქმის წარმოებაზე აუცილებელი გახდა IT სპეციალისტი ყავდე საშტატო მშთებლოს. როდის გადავდივართ ელექტრო საქმის წარმოებაზე? უკვე ჩვენთან როგორც იცით დაწყებულია და ანუ საცდელი სატესტო რეჟიმი უკვე მიმდინარეობს. და რამე კონკურსი ჩატარდება თანამდებობებზე? შრომითი ხელშეკრულებით დასაქმებულ პირებთან დაკავშირებით შერჩევის დროს შესაძლებელია კანონმდებლობის შესაბამისად. არა, შესაძლებელია პირდაპირაც და შესაძლებელია გამარტივებული კონკურსიც გამოცხადდეს და კონკურენტს უკვე მერის გადასაწყვეტია. აუცილებლად გამოცხადდეს კონკურსი დაწუნებულება. და ესე გითხრა გაქვთ ხო? და რა თანამდებობია ესეთი? IT სპეციალისტი და დივან რეფერენტი. დივან რეფერენტი ანუ ვისთვის? ანუ მერის რეფერენტი. არ ყავს? არა. გამო ასვი ამდენი. დავით გისმენთ. ამდენი ხანი მერს დივან რეფერენტი როგორ არ ყავდა? რას მეუნებით ეს სიცხული უბრალოდ და ცუდა? იმიტომ რომ ვერ მუშაობდა ეს გაცნობიერება. რაც ყოდა იყო როგორც ვიცი ხო? კი, მაგრამ კანონმდებლობის შესაძლებლობას იძლევა ამ კოტის ზემოთაც საკრებულოსთან შეთანხმებით და სწორედ ამან გამოიწვია დღეს ამ დადგენილების საკრებულოში ჩამოსვლა. განსაზღვრული არ არის რაოდენობა. კი ბატონო, უსაზღვრო არა, გონებული რაოდენობით შესაძლებელია. გონებული რაოდენობას უნდა სხვადასხვა. ანუ ეფექტურად ვიმუშავებთ, ხო მერე, ანუ მერე. და დაეთყობა ხალხს. კი ბატონო.